არა მე ვატკას. აუ რას წვრილი და მე სიგური ვჯახ. არა არა ჩემი მკვლელი! მკვლელი ვუ ვუ შეჩემ აუ რა გამაგებინე. არა ფერი არ მოვა რა ფერი კაცი არა დაცვა შეჩემ. არა სტოპ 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 ოპა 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 ოპ ოპა აჩე. დავაი მიყვარხარ ტოპჩი მიდი всё მიდი მიიცინეთ მაგასო. ბოდიში რა პაჭკო არ მეგონა ასე თუ მოხდებოდა ძმა. მიყვარხარ. ჩაიჯინი ახლა ესენი და წაიყვანე საიდანაც მოათრიე ორივე. პაჭიკო როცა რას უდიდესი ბოდიში ბატონი დავის ჩამიხუტე სიმონ ხვალისთვის რა ხონჩა თუ გეეჩი და თმომაც გავიდნენ. გაჯექი და გაჯვით ახლა აქედან. მიყევი შენს. დაიწყე ბიჭო მოდი აგე. გავაიც მაგას. ვინაა ბიჭო მკვლელი? როცა რა არის ბიჭო მაგის დედა შევეცი სიმონ ამუღას ხა კაც რო არ არის ბრატ არის სიმონ. მოდი მოდი მომიყევი ძმაო, მიდი ამოიღე შენი გულიც ნადები რაც გაქვს. წამო მომიყევი. მამულ ერთ ადგილზე მიმიყვანე თან მოგიყვები სიმონ. წამო მამულ სადაც გინდა ძმაო. ბიჭო. აუ რას თვლინ გავავდით მე და ოცარავი რამ გააჩენდი. წამო წამო. უ გავაჯადენი. დავაი დავაი მე მესამე. ბიჭო. აა. მე იმაზე ჩემ დედა შევეცი. არა ესა. მერე ბიჭო. ო მე მივდივარ კაროჩი ბაგური მთავარი კაცი ტიპი მეულება სიმონ ქურდი ვინც არის ბიჭო ყუაზე ხარ. მთავარი გასაღებლები შენ ხო მე ვარ ჩემ დედამ ვეუბნები რა არის ბაზარი სიმონ. ჩავადით ბაკური. მერე. მერე მე ჩავადით წამო გადაგრიო ჩემ დედაში. ჩავადით ბაკურიანში სიმონ. ტიპს აქ ერთი ნაბოზარი ფლეშკა. რა ხდება ახლა ამ ფლეშკას? მედიც მაგაზე მოხსე. არა შე იქ არაბები არიან ჩამოძრეულები სიმონ ყუაზე ხარ ამის დათრევა უნდა რა. ყოველ შემთხვევაში სიმონ რა ხარ სარ ველოდები არაფერს მაღუთი უნდა გეიშიტოს სიმონ მაღუთი მაღუთი უნდა გეიშიტოს ო კიდე გომბიჩია მე ვიდის. ო ბოლოს ბიჭო შენ ხვდე რა არის მაღუთს ველოდებით ყუაზე ხარ სიმონ. ბიჭო. ჭეჭკა. ნუ ჩემი დედა ვატირე სიმონ. რა გადა გაგორ ესე ჩემი ფიზკულტურის მასალები. საწყალი, ღმერთმა ღმერთმა. მომისმინე ეხლა. მაგას ფურცელზე ხო დამიწერ შენ? ენრიკეც მაგაც. მე მთვალი ვარ. ლეკი არა. აი, მაგაცურად გეუნები ეხლა მამულ, ისე კი არ მიივა. რა გაწყობს, დამიჯერე, მოდი, დავაი ჯიგარი, უკვე. ამას მე მიტოვებ ბიჭო? აა, ტოპია, ბოდიში, ტოპია. ტოპჩო! ტოპჩო, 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 ტოპჩო. ფუ ჩაურწყევი. ფუ ფუ. აუ, ჩქიმ დიდავარდას, კაროჩე მურე მინეფრენა ტენები. კაი, გეხადავებ ჩავსმული ახ მარტო. მოგიდე ხელით დამუათრე შენიც მაგნაირებს. სად წამომიყვანო ბიჭო, მამული? მოდი მოგი მეათე სართულია ლიფტი არ მუშაობს. მოდი ბიჭო, სად მიტოვებ ამ კაცს? სტოპე. არ გიტოვებ. სტოპე. აიღვიძე. ბიჭო. მოდი ბიჭო აქ. ჩემო ერთგულო მოსწავლე. წორდი. სმენა. 50 წრე. სანამ 50 წრეს მოვარტყავს იმ. გავალ პატარა საქმე მაქვს რაღაც. შემთხვევით მახე ხომ არ გინდა რო დამიგო? არა მას, მოდი. მას ლაფათქას გიქონავთ. რა? ლაფათქას? ო შენ და შენ ო ო ო ო ო ო ო ო სახულ ო ესე ვნახე ჩემ დედას. ო ო სახულ ო ჩემ ვიღვიძე. ო ო ო სახულ ჩამოხდა გუშინ. არ გახსოვ შენ ჩემო. არა, არაფერი არ მახსოვს. ოცან რა დაბრინდე სიმონ? აუ, მინ შეგლევ. კაი ხო გეყადავები სიმონ, რა დაბრინდებოდი. გექანე დანითი სიმონ. ფეხია გიშდა გზაში სიმონ, წამე ემხვე სირძე კიდე კაი. წიცხვირით მოწყვეტილია ჩუსტუ არ ქონდეს. მე რა გვირტყა თითო ხელი ყველამ დაგვარტყა სიმონ. მახსოვს ჩემი ვაჯამეს გვასვე სიმონ გამოგვეჭმევინე საკითხი. ის რა ვნახე ჩემ. ო, რა თავი ჭლიავა ჩემი დედა. ჰუ! აჭკა გერაეული იქნება სიმონ. გოუტყდა ხო მაგრად სიმონ. რა გადარეული, რა გოუტყდა სიმონ. დედის პროჩი გვაგინა სიმონ, ხელი დაგვარტყა სიმონ. გავაჯვით აქედან ვაფშე აღარ დამირიგეთ რა ვარც ხდება ხოლმე სიმონ. დაგვარტყა ხო? დაგვარტყა კი არა დედის პროჩი გვაგინა. საღო, მე იხოდე სიმონ, ჩემი დედა ვატირე სიმონ, მე იხოდე ბრატ. ამ ოთახიდან მოდი სხვა კაცი სიმონ, ყველაზე მგიდი წევედი სიმონ. რანჯიას მოხდა. კაია ხეიო დაგვარტყა სიმონ, ესე იგი რაღაც აა ვაიმე დედა. დაშვე ბიჭი სიმონ. ვაიმე დედა. რა არის ბიჭო ეს? ქალაქი გედემელი ეს საქონო. რო ვახარ სად იყო ბიჭო ეს? ღამურთოში გაუცოლი ბიჭს დასაკის იმაში სავარცხალში. ო, კარგად გისმი რა. აღარ რა. შენ არ მოგიტანე სიმონ. რა ვქნათ ჯაბო? არაფერი დავკრათ, დავკრათ მაგის დედას ვატირე. მე ახლა მედი ეგ დადევის რაღაცა. ვარნა ბიჭი კიდე ვინმე კაი კანი ჩემს დევითრემ და უნდა მოგიყვე ბიჭო. მე კი მრაფათი ვიმცა რუსეთში. რა? მადლობა. მაგარი. ბარ მაგაღახაროს ძმაო. ნუ ჭყანაო მაგარი რაღაცა ჩამოუტანე ოჯახს და პროსტა დროში გემეწელა რა. დაბრუნებულ ხარ სამშობლოს? ხო რა. თუ მιμზადები რა, შემზადები. Так. ვა. პრინციპში ეს რა თქმა უნდა. ვა. ჩამიწვე რა. იყო 3, 4, 5 პარკი იყოს რა. შენ შენი დედი. რა არის ბიჭო ეს ამოიტანე? კაროჩე, ჯაბო, სხვანაირი პუნქტი გეიჩით აქ. კაროჩე, მოვაგვარებ რა მაგას. პასარა გემეჩითა ემას. კობა, მჭირდება ძამა. შეჩემა. იმანო. მე ხო. დავაი მიდი. მოვაბოშიალე. რა ქანაკე მეჩიტე მას მოუტყვე? ოთკარებიან დიმოჩიტეს და ემას დედა არ უნდა მოუტყვე. მე ვიყენე თორე. ეგ და ბიჭო ესე როზი როზი. აა ფრანჩესკო ე იღა ძლივს აგაგდებ წუხელი შენი ლოგინიდან სიმონ. ეგ არის შენი სტუმართმოყვარეობა სიმონ. რუსეთში შეტო ქონდა ხელი? ხო ხარ ღირსი სიმონ, ვაფშე აღარ მევედი აქანა. ვაფშე აღარ მოგვალ რა. კი, არ გინდა ისე ერთხელ ეგრე რო დამსაჯო? ლიგინი შეუძლო მაიუნა ბავშვო პოლიცია აქედან ეს. წამოდი ჩემთან დაგიშალებ რა. მამაჩემი ისედაც გიждდება ბომჟებზე და ასედან. ნატანჯო, მე ბომჟი არ ვარ. არა, მტყუი ჩემ. ბომჟი ვარ. წოპე, როგორ ხარ? ესე შენ გასუქებულ ხარ, ხო იცი? აი ესე შენ სხვა გინდა გაგასიათ ხმე მაშინ ისე. აი რა გჭირ? ადექი სიმონ, რაღაც საუზმე მოხდა, ყავა დამგალევინე სიმონ. ხახვი არ გაქვს. ხახვის ტოსტები, კვერცხი სიმონ, ბევრი ხახვი, დავაი, დავაი, და და რაღაცა მიდი, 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 ბრანჯო, მიდი, ბრანჯო, მიდი. რაღაცა სამოქმედო გეგმა გვინდა სიმონ. უ მაგარი. ვაუ. ვაჭკარი კავშირი ჩემ. ჯონი, მომისმინე, მე ყლე არ ვარ. ხო. კარგი, ხო. გადავცემ. ტურჩიქს რაღაცა უნდა გადმოგცეს სიმონ. ბიჭო, მოლაპარაკე ყლე გამოგვიგზავნა. რაია სად ვაგდიო სიმონ, სად ვა ქვემოთ არის და გელოდებათ. რა გელოდება მე ჯერ უნდა ჭამო მე მოპარიატკდე სიმონ და რა ვიცი საქმე მაქვს. მიდი მიდი დავაი. მოხვდი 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 მოხვდა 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 დავაი. ხუთი ცალი მინდა მე. შენც გინდა? რა იყო ჩემ პირველ რიგში ყავაში ეს მოდაშია ისე უშაქრო ყავები შეგასხა ნაწყშია. ხო დაიკვენა ძალიან მამიდო და გადხვიდა 26 წელს გოგო. მერე ამას თავისთავად მოყვა საუბარი რომ 26 წელს კალი ახლა. მეექვსე ბავშვი აღარ ვარგოდა მამიდო, ჩადრეული გონას. Луиза, მუხრანი სად არის? რა ვიცი? Ну გზარამ, наверное, уехал. ნუ გზარი, აბა მეტი საქმე არ ქონა ახლა მუხრანისთან ერთად წავიდა და ქალაქში. თელიდან გაცვინდნენ და კობაი. აბა მამედაო ბიჭებო, სხვას ყვლანთაო და არც მენა რო უთხრაო ნუ გზარის არ მაყიდოს გლახად. არ უხდება ეს ცხვრის ხორცი, ორი დღე გლახად არის ხოლმე მერე. ნუ გზარი ჯაბასთან წავიდა. საქმე მაქვს აუცილებელი. ოხ, მამიდა გავგლიჯა მკობას. წაყოლილიყო ნუგზარი ბიძიას ახლა რამეს მაინც გეიგებდა. ესე იგი არ მიყვარს ადამიანი რო არ უვლის თავის თავს. შენ განმაცვლო შენი მართალი ხარ მამიდა, მართალი ხარ იმ დღესაც. ტანჯული ხარშამდა რაღაცას კუხნაში. მასტიკის სუნად ყარ დაიქაურობა. უაყოლა მერე ლაპარაკს. ტოპას მოუცხია პივყავი საქონელი იმას. დადაო მეო ცოდვას ვერ ვეტყვიო მეო ხელს ვერავის ვერ დავატემაო. მე დავაწყებინეო მარამო. მეო თუ ვსვამო იმ პივყავს მე იმის მოხმარებაც ვიცი. ბიჭები მე ლენცობას რო გააკეთებდნენ ხოლმე უბანში რო დალებდნენ. დადიოდნენ ასე ტარაბუა ესმოდათ მაგრამ ტანჯuლის რა შეეუბნებოდნენ იცი? ყოჩაღ შენეო შენ რომ მაგის ატანა შეგიძლიაო? შენ სადა მაგდენიო მამიდა მე იმას კი არ ვაქებ უფლისგან შაქებული არის მაგრამ ფაქტი ჯიუტი. ასე არის ეს მამიდა. მაგრამ მეშვიდე ბავშვი. მამი! მამი! მობრძანდით, მობრძანდით. მამიდა ხო იცი ვინ არის ეს? ვინ არის გოგო? ქერო მამული უყვარს. და ბავშვი ხო არ შეაცდენა ნატა. მოდი შვილო, მოდი. მობრძანდით, მობრძანდით. გამარჯობა. გაგიმარჯოს. შენ გენას ლუდა ჩაადგე ყავაი. Что? შტო და სიკვდილი შენ. მობრძანდი, მოვალ ახლავე. მამი სახლშია? არა. გოგოა. მარა შამოდი. აა, არ არის სახლში? მამიდა მოდი მომეხმარე. რა გინდა გახვეწები? რა არ მინდა ჩემ რას გამევიწევ ამხელა სუფრა იყო ერთი ხონჩა ბიჭო ჩაჯმული ვარ მე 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 მოჩადმული ბრატ ერთი ხონჩა ბაჭკა როგორ ხარ? გადი ბიჭო დამანებე თავის. იასნი. სხვისი უსაქციელობის გამო მე ვიჭერ პანიატნა. გილოცავ ძმაო. რაც გინდოდათ, იმენა მიზანი მიღწეული. გაიღაი რას გულოცავ? გადი თქო ბიჭო, დამანებე თავის რა. დაწინაურების მაგივრად ჩამომაქვეითე. ო. ატეხა სიმ. ო სიმონი, ძვინი პაჭკა სიმონ, ვაფშე რა სიკვდილი მინდოდა ბიჭო. აი ვიძახოდი რა წამოვალ თქო ის ძვინი. მოადი რა გასმის ეგ იზვინი და ბოდიშის მოხდები მაგარი იცი ძმა. უკან გაიკეთეთ ეგ იზვინი. კარგად იყავით ვაფშე. ერთი წამი სიმონ, ანუ არ გაინტერესებს მათ. ვაფშე რა სიტუაციაში ვიყავით ძმაო, ამ ბიძაშენის მიმართულებით რატო დავხარჯეთ მაგ სიტყვები სიმონ? მაგრამ რა მეინტერესია, გაგაჩნია რა. მე და მაინტერესებდა სიმ. აბა კარგი გოგო არის და აბა ტანჯulis და გლახას რა. კაი გოგო კი არის მამიდა ასე შესახედად, მაგრამ ეს საქციელი რას ნიშნავდა? რა საქციელი მამედა? რა და გოგო ბიჭის ოჯახში ასე საპრავაჟოდ მოდიოდეს. მე ჯერ არც არსა გამიგონია და არც წამიკითხია. და შენ იცი რომ მე ბევრი წამიკითხია მამიდა. ეტყობა გასულელა ტანჯულეს სიყვარულმა. სად ნახავს ამ ნაირ ბიჭს მამიდა დადას სასურველი სასიძოე. 21 საუკუნეა მამიდა, გეუბნა უწყო ფეხი აწინავდნენ. 21 საუკუნეში ვცხოვრობ მეცე მამიდა, მაგრამ გულის სწორის დედას კინოსთან რო დავინახავ, თეატრთან გადმოვდივარ. რა გოგო? რა გოგო? არაფერი მამიდა ერთი. დაადგი ახლა შენი წყალი და მერე მოხედავ იმას რო გავაცნობ, შენ გველი ეს წეწირო. ეგ თუ მე არ უნდა მცოდნოდა. საქონელი. არსად ჩამოიტანე ბიჭო. კაი ბიჭო, შენც რაღა ჩამოვიტანე და ჩამოვაბრძანე ძმაო, მაგრამ რომ მელკი, ჩემი ძმა მელიტონა არა ხო? მე ექანე არავინ არ ვიყავი ძმაო. მე ექანეთი ვიკარგებული. აი არ ვიცი ბიჭო, თითოეულაც რო ადამიანი რო არის და ადამიანი რო ადამიანს მიაგნებს, ხო გეუბნები? არასაბორი ამ გენამოთო ჩემ ძმას. არა არაფერი, აბსოლუტურად თეთრი ყველაფერი და ადამიანმა გული და იმ ჩუიკა ქონა რაღაცნაირი. მიაგნო ძმაო. მაგისა. გადავხედე აგერ არ არის ბიჭო. აგერ არ არის. აი არ ვიცი, უდიდესი პატიმოსა ბიჭო ვარ. აი ხო გეუბნები, ქალი ჩამოვიყვანე, ჩამოვაბრძანეთ ადამიანი, რომელიც აი ჩემთვის აი ხო გეუბნები, ცოცხალი ეს არც მე ხალხი პატივს, იმე არის, მე რა არ ვცემ ძმაო. აი ეგ არის. წარმოიდგინე ახლა შენი 6 დღე ვიარე აქ პატიმიძელია რა. პატიმიძელია ვიარე. მარტო 3 დღე ნახევარი გრუზავოი ვაგონით ვიარე. რა სიჩუმე შემოდიოდა ყველაფრიდან ყაბალახი ქონა მელკის წამოღებული. კიდე კაი. აი პროსტო ტვინი. მალადეს მო. ზოგი იკითხავს ახლა რომ გიღირდაო, გიღირ. მიღირდა ძმო, რაფერ არ მიღირდა ჯერ ბიჭო. არ ვიცი ჯემო, მე იქ ბუნება უნდა ვნახე. მე იქ ბუნება უნდა მე მაგნაირ არ მინახე. ყველაფერი თეთრი, აბსოლუტურად. აი მე მოუთხან და ეს რამე შეცივია რა რა შტოპ, კაროჩე ტრანსში განგრევს აი რუსული შამა იქ ვილაპარაკობ დამჩალა. ყველაფერი არის მოყინული. სულ შეცივე ძმო, მინუს 30 до 40, კაროჩე 40 გრადუსამდე ყინვა არის ყველაზე კაი შემთხვევაში. სითბოს გულისხმობ რა. იცი ბიჭო, აბა ეგ არის ბუნება ძმო. აბა ჩვენ გვაქვს ბიჭო ბუნება. ზაფხულში არის და გეიგუდები, გამიიგუდები. ზამთარში არის და გეიყინები. აი ეგ არის. ეგ იცი რო არის ერთი სპლაშნოი გაყინული ყველაფერი და არის და არის რა. შემოდგომა მეზარება. შემოდგომა მეზარება, იმიტომ რომ ჩემი ქალი ვეღარ უვდის ფოთლების ხანი მეზობლიდან გადმოცვინდება ხანი კაროჩე. ძალიან დაგაგვიანდა ძმაო. რატო არ წაიყვანე ეს კაცი სამძებნელო სამუშაოებზე? ჯაბო სად ჭირდება ეგ ზე მე თუ დაპატიჟებული გემყავდა მაგრამ აუ ხო იცოდი არა. უნდა მიხედო ძამი საქმეს დავაი სუსტად დავაი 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 დავაი. აი შემოდგომა მეზარება ბოზო. ჩემი ქალი იტანჯება ძმაო. ხა აგარ მოუბერავს ქალი ფოთოლი გამოვარდა ფოთოლს აქ ისპრა უნდა იგუსქის ბიჭო. არ არსებობს ძმაო. მოდი ბიჭო, გამოვადი, ზეგამდე ვერ ჩავალ შე ჩემ მას. აუ. ე ბიჭო ვის ესხებდიე მართლა სიმის დედა შევეს პახმელია ძმაო ხალმა გადაგლეჯვა. რა ასე ორ წუთში ჩამევედი გუშ ჭაკე ნატახტარი ბიჭო იქ კი არ მიმყავ ტაჟი. და ფულიც მანქანაში არის სიმონ. იფუს დავზოგამ სიმონ გამევიწრ გამ პივას დაივითრე სიმონ. აუ პატარა რაღაცა მამჭიმეობა დავჭერ ჩემი დელავადირე. რა იყოს ყალბია. ისმენთ? ტობე სიცოცხლე, როგორ ხარ ტობე? ბიძი შენ ხარ სიმონ, რა ხარ რა შენ? კარგად დაივიწყე ხო? ბებერი ძმაკაცი. აი ახადაობს სიმონ. რა ვიცი, რამდენჯერაც დაგირეკე, არ მიპასუხე ძმაო. აი რა ბიძი სიმონ, ხო ასე ხარ შენ ახლა ნასკევი ცდი ხარ მე ტელეფონს რაღაცა გეუბნები ხო ასე ხარ და მე ახლა ხო ასე უცხო ნომერს არ ვპასუხობდი რა რაღაც თემებიდან გამომდინარე ეხლა ვიდების. არ გინდა ეხლა ეგ ბაზარი რა, ლოკაციას ჩაგიგდებ და შემომიარე. მომენატრეთ ბიჭო, გაიგე? გაიგე, გევიჩთევით გამოგივ. აი. სად მივდივარ? ბიძიმ დამირეკა სიმონ გეიჩითეთოს. აი, მალდივებზე ვარ, ასე მე მათზე ვიდოდი მაგის ადგილზე ჩემთან. კი, მე ტაქსს ველოდები ძმაო, ჩემი დედა ვარ. აა, ჩემ, ვიცი. აუ, ხიდზე ვინ გააჩერებს ამის დედა შევეცი. ხიდზე ვინ გააჩერებს რა? და სიხარულისგან ისე დავიბანი სახელიც ვარ კითხე შვილ. გვანცა. გვანცა, ძვირფასი სახელი არის. ჩემი ბიჭი რას გიძახის? ფეიქს. ფეიკი. კი, ფეიკი ძველ სპარსულად უშრეთ სიყვარულს ნიშნავს. და რა მოაფიქრა? დედას 1001 ღამე და დედას ომარ ხაიამი. გეждებოდა სკოლიდან აღმოსავლურ კულტურაზე. ინგლისურის მასწავლებელი მეუბნებოდა. კი არაფერი ცუმა, ხელფეხით მაგებინებს ემნაირად ისა. მამი მალე მოვა? დადაო, მოვალაო, მაგრამ თბილისში წავედიო. აა. თქვენ გითხრათ და მე არა. ერთი აქეთ მომისმინეთ. გისმენთ აპა, ფაიკი ხარ თუ ფეიკი? მე და მამის ურთიერთობა გვაქვს დაახლოებით 2 წელია. მას ძალიან უჭირს ქმედითი ნაბიჯების გადადგმა და აი მე ზუსტად ვიცი ეს რისი ბრალიც არის. ო, დედა, რისი ბრალი არის? ძალიან მაინტერესებს მეცე მამიდა. მოკლედ, არ არის საჭირო ეს ზედმეტი ყურადღება, თავს მოხვეული კომფორტის შეგრძნება და ყველა საქციელის მოწონება. ამის გამო მას ბევრი უარყოფითი თვისება ჩამოუყალიბდა, რაზეც ჩვენ შემდეგ ცალკე ვმუშაობთ. ჰოდო, თუ თქვენი შვილის ბედნიერება გინდათ, ჩამოშორდით. გაათავისუფლეთ დედის მარწუხებისგან და საბოლოოდ გადაჭერით ჭიბლარი. მამიხადი აქეთ, ფაიკი ხარ თუ პაიკი ხარ? შენ შეიძლება ერთი უბრალო პაიკი იყო, მაგრამ ნუგზარი ჩუბინიძის ოჯახში დედოფალი ვერასდროს ვერ იქნები. შახ-ი-მატ. მამი გილოცავ. ეს რა ეს არის? რას მილოცავ? თავისუფალი ხარ. ვა, თავისუფლება ასწორებს. რა ხდება? რომ ჩამოვალ, მერე ვილაპარაკებთ. გასტოვინეთ. გევიგე, გევიგე. ვერ გებულობ კარგად ეტყობას. რა გინდა მითხარი, რა წამოგიყვანე? როგორც ყოველთვის. აუ. შენი ჭირი. აუ, რა კაი ხარ? რა მშველება ხარ, ჩემი დედა? აუ! აუ, ჭირი მესმის. აუ, კაი რა, კაი რა. იფ. აუ, რა კაც ხარ? უნდა გაკოცო ჩემ. შენ გენაცვალე. ის ვინ მაღაზიიდან რამე ხო არ გაგისწორდება დუშის?. რაღა უნდა გაგისწორდეს ჭირი, თეთრი შუ, თეთრი შუ. მოდი. ტოპჩი, რა კატანი ეს დეინა. აუ. მოდი აქ. აუ. რა გემრიელად არის ეს დეინაღე ტოპჩი. ნუქშულს, ძმა, შენ ძმა, მალე გიწევია, მაგრამ. და ბიჭი, ჩემი და დავატირე სიმონი. კი ვიყავი სად ევეწევი მაშინ. მიდი სიმონი, ეხლა დასტოპდა ისევე და მასკე. დაუსვე პამიდის ცაის. აუ, ხო, მის წიგე. რა გემრი. და მათ არ გამიკვირდა მამი. ჩემი შვილი ვეღარ შევიცანი. ჯერ გოგო, ქალი რო ხარ და კაცს სახლში აკითხამ რა ჯიშის ხარ, რაი. დამშვიდდი ახლა მამიდა. არა, მე არ ვიცი რას ნიშნავს ფეიკი ძველ სპარსულად, მაგრამ ინგლისურად ყალბს ნიშნავს. რაიო შენ გველის წიწილო სად თეატრთან გადავდივარო? წევიღებ ამათ. ხო შენ ცალკე მოხედამ, შენ ცალკე მოხედამ. ეს ვენ იყო ეს? გველაძუა ეს საკო. ვაი და ვაი. ღია! ღია! ვა, ღია! სად ხარ ბიჭო, გძინა? რა შეიცავს ამან. მე გზაში ბიჭო მე მოდი, ხო რა შეიკიტინოს ე. საღოლ ეს დეინახე რა მოხოდილა ბიჭო. უძახე ცისკრიანი გული, წყნერიან ფულს აღარ ჯობია ჭეჭემა. ე დივანი ჩემი ფულით ნაყიდია, ხო? სულ ეს. აი ეს დივანი და აი ეს სამზარეულო შენი ფულით გავაკეთე. საღოლ მე? დეიდრია. აბა როგორ, აბა როგორ. საღოლ ბიჭო, საღოლ. აბა მითხარით ერთი რა შვევით, რა ვახართ, ა? რა ვიცი რა. საღოლ. ნელ-ნელა რა. შენი ეს ნელ-ნელა, ნელ-ნელა და ნელთვილად არის ეს კაი კაცი. შენ ხარ ნესცი რაცი. ბიჭი, აღარ ვარ გივა, ჭემი და დავატირე გამასულე რაცი. ჯერ ბიჭო, ჩემი ფიზკულტურის მასწავლებელს ხომ იტირის? აცხონოს ღმერთმა, აცხონოს რა ძაღლი მიაქვს და სულში მამით, მაგრამ უაზე ხარ სიმ, წურხელი და მესის რა კიდევ, აუ მაგარი გლახად დამაფეთა სიმ. სულად მერე თუ გეცლება სიმ, ერთი სანთელი მიუნთე სიმ. მერე ბიჭო გუშინ ოთარას უმკვლელო უძახა სიმ, წამევედი დინიდან გაგიჟდა გზაში ჩემი და დავატირე სიმ. ოი ვასია! ერთი წამი ვინმე არის სახლში კიდე რას მალაპარაკებ ეხლა ობებს ბიჭო, ხო ვერ გეიზარდა ეგ კაცი ბიჭო, ხო ვერ გეიზარდა სიმ. დათქმევინე ორი სიტყვა ბიჭო! ამის თქმა უნოდეს ახლა და არა ბიჭი სიმონ 45 ჭიქა ყავა და სიმონ და მოგვი შემიდოს მთელი გზა იმაში რა რა აკვარიუმი არის სიმ. სიმონ ნე ნელა არ ყოფილა თოდმე სიმონ რა რა ვახარ რა სერგეი როგორ არის სიმონ? ვინა? შენი ძმა სერგო სერგეი სერგო სერგოს რა უჭირს ჩემ იქნება რაღაცა წამოგნარული სიმ წამოსვენებული ჩვენ ვიკითხეთ რა. აი სერგოს არაფერი უჭირს, მაგრამ თქვენ რა შვევით, რა ჩალიჩობთ, მითხარი აბა. რა თუ ისკენ ვიყავ იცი? დადუმებული ხარ, ვერ აგალაპარაკე, რა რას დალებთ მითხარით აბა? ა პივა წამოვიღეთ და რავი დაგვდავე ჩიქას კაცო არ დალე. მე დავლე პივასთან ერთად სისხლიან მერის მას ოღონდ ბევრი სისხლი ჩემი წამო, წამო, იქით წავიდეთ, წამო. სულელი არის ჩემი. ბიჭი რა დაგიჯდეს სიამოვნებაში ბიჭი ჰა? მოდით, მოდით. ჩემი დარჩა რამე იქანა კიდე სიმონ. გესმის ბიჭი? აბა, რა ქენი გორმე? აჰა და ასად გამაგზავნო კიდე. მე ისე ჩემ ბარემა, კიდე ირბინე ეგ ორ და დეითრი კანიჩოკ. არა სულწლოვანი ვარ. არა სულწლოვანი ხარ ახლა ხო? მაშინ ხო ხარ სულწლოვანი? ჩიქაში რომ იძლევ. კაროჩე ბოლომდე არ გაგისწორებს მასტე არანაირად რა. კაროჩე კობა ვიჩხუბებთ რა. ჯაბა. აბა ასე შემჭრით მას. წადი ბიჭო გამშორდი აქედან. რა იქ? ხო, აბა რანაირი ბარბერი ხარ. I'm running wild. On the sixth string ticket and jump that westbound train. I only slowed down long enough to stand up on that stage. Cloud nine is a cloud of dust for the next 1,000 miles. I'm running wild. But I got bad down to my bones, don't know where I'm gonna go, sweet child. I'm running wild, yeah, I'm running wild, mama, I'm running wild, yeah, I'm running wild. გაჩენ. რა მეშვი? ეს ჩემი პატარა კუსურია. ბოდიში. სხვა საყვარელს ურეკამდი. მაგრამ მაგის ნივა როდის გატყდება რამაში, კაცმა არ იცის. შინდინ. მე ძმაო ლუც ვაფშე არა ვსვა, ლუც კი არა, სასმელს ვაფშე არა ვსვავ და აი ამ ჭიქებით დალიეთ მეიდანე ბოთლიდან დავლე არ მინდა სიმონ. გეყიდა ორი ცალი ჭიქა სიმონ, შენ მაინც გაქვს ფული, ჩემი ფულით გეყიდა. შენსაც ხო არ ხარჯავს. მართალი ხარ, მერე გავაგრძელებ, დავაი. მიდი სიმონ. მერე მიდიო და კაი პური შემო, სერიოზული გულავი, სერიოზული გუგული. საყვარელი სიყვარულის ხალხი სიმონ, კაი სიამიანი საღამო მიდის სიმონ, შესახუტებელი ხალხი, ვიცი ხო აზე ხარ სიმონ. იქ ბატონი დავითი გავიცანი სიმონ, ხო აზე ხარ. კაცი მე შეცა სიმონ, კი არ მოასმენა სიმონ. გავიცანი ბატონი დავით, კაროჩე მე ხო ფსიქოს არ მიმტკიცებენ სიმონ. სწორად ჩვევ. გაიხარე. ბრავის პუნქტში მე ფერები ვერ დავხვდი რაღაცეები იქა ხო, კაროჩე და ამ კაცმა მოდიო ხო, პახმენიაძე ერთად გამომივიდა და კაროჩე მაგასაც მოგიგვარება ხო? ვინ გაცადა სიმონ? გეჩიტავთ არა სიმონ, გეჩიტავთ არა? ეს არ სვამდა სიმონ. თავიდან დაცხო მერე ესე განსხვავებულები ღვინო რაღაცა სიმონ ოღონდ ძღნერი ჩემი დედა რა სასმელმაც რო არ სვამდა დაუშინა და დააწრო ისე რა ქვია რესტორნიდან არ უარი ხო იცი? იმედ ხუთი წუთი წინ ბიჭო ჩემი დედა ხორცი ვერ გავჭერი წიწკნეკვილებით ამან დაჭრა მამიდობა გეიქცა სიმონ გოგოს ტაბეღი წამეუყო მაიცა აი ეს ახლა აღარ დაობს? ეს ღლიცი ნახია, მაგრამ ამ შემთხვევაში აღარ დაობს. მოსაკლავად გაიწიე ბიჭო? კაროჩე სიმონ ამომასხა ვიცი სიმონ მე ვიდე ვითომცა გაეპე ის ნაბაზვი შვილი სიმონ ცეკვავდა და იმაში რა ვიტყი შენთან ერთად ცეკვავდა ძმა. მომისმინე ძამიკო, ჩემ გასაკეთებელს აკეთებ. შენი და სერგოს. ბიჭო, მომისმინე. უხერხულში რატომ აგდებ? რამოდენიმეჯერ გთხოვე, როგორ გითხრა სხვანაირად, ეგ შენი საქმე არ არის, დაანებე თავი. შენ არაფერ შუაში ხარ, არაფერ შუაში, გაიგე? მაგას ვეუბნები ბიძი მეს, რა შუაში? მთავარი გასაღებელი მე ვიყავ. შენ ნუ შეგვეცი რა მაქვს მთავარი გასაღები. აი ხო გავალ ტუალეტი სად არის მითხარი, ორი ცალი მაინც გექნება სიმონ. ნაკლებად სისხლი არის მიმასწავლა ჩემ. ყანჯექს. დიდი ხანია არ მიჩხუბია და ნუ მაჩხუბებ გთხოვ. ამ ვებრებს ხო ვერ ეღადა ვე არ გაჩხუბი. საიდ? ვა ვა საღოლ ჩემ ჯაკუზი სტოპ ჩემი და ვა ვა ვა. მაღალი წნევა აქვს ცოტა. წამალი დავალევინე. შენ რა ქენი? მე გუშინ რაღაც ფული დავითრიე, მაგრამ ლალიკომ დამირეკა სესხი ქონდა და გადავურცხე. არაფერია დღესაც ვიჩალიჩებ რამეს რა. მისმინე, მართლა არ ტეხავს. დავურეკავ ჩემებს და ვთხოვ ცოტა ფულს. ხო არა, შანსი არ არის. უხერხულია რა. საერთოდ არ არის უხერხული. თან კონსულტაციაზეც ვარ წასასვლელი, ისედაც ერთი კვირა გადავდე და მეც მაინტერესებს. ო, კაი. რამეს ვიზავ რა. ოღონდ შენ არ ინერვიულო, კაი? ვერ ხვდები რა, რატომ ხარ ასეთი პატივმოყვარე? არ მინდა რა. ცოტა ხანი დამაცადე, აი რას რა ვერ გაიგე სოფო, ა? კაი ხო, ბოდიში რა. აუ, აი განერვიულებული ვარ და მაპატიე რა. აი ხო ბიჭო, აი. ვის უყვერი ხარ შენ? აუ, ტარასა დაიძინე რა. მე დაგაძინებ დადის მე. მოდი შვილო, მოდი, არაფერი ბიჭო, მე იქეთ არ. გვენი და ცოტა მოითმინე რა. და პირობას გაძლევ რა, რაზეც შენ გული გტკივა, მაგას მალე მოვაგვარებ. ერთად მოვაგვარად კაცო. ერთად? ბიჭო. მომისმინე რა. მომისმინე ყურადღებით მომისმინე. ბიჭო. შენ ის ბიჭი არა ხარ? ზონაში მაყურებლობა რო გინდოდა? შენ ის ბიჭი არა ხარ, სერგოს დაჭრას რო გედავებოდი და შენი სიმართლე გაიტანე. შენ ის ბიჭი არა ხარ, ბავშვობიდან რო სიმართლის სათარაჯოზე ქუჩაში იდექი? რა გჭირს ძმაო? რა დროს ლოთობაა, თავი პარიადკაში მოიყვანე ძმაო. ვინც დასაგრუზია, ის დაიგრუზო, შენ რა თავს იგრუზავ, ძმაო, რა გჭირს შენ დასაგრუზი, ბიჭო? შენი იმედი მაქვს და შენ რას აკეთებ? ტო მთელი ცხოვრება წინა გაქვს, ბიჭო. ვერ ხედავ რეები ხდება? გვერდზე დამიდექი რა, ძმაო, რა. შეო, ამაზე მეტი აღარ მალაპარაკო რა. ბიჭი პირსახოცი გამიძრე რა. ბიჭი! აბა, მა უყურე. ზუსტად ახლა მიდი ბიჭო, მე ნუ და. ბაბა ითი მიუწია ტოფჩის გავს ბურტე ჩემი და ვატირებ. კაი ბიჭო, არ გვინდოდეს სიმონ ძამი, არავისი რა. არ მინდა რა, კაპიკი არ ამიღია სიმონ კოშმარება დამტაჯა სიმონ. მაგ მე რო ფული ემეღო სიმონ ჩემი დედა ვატირებ, ვაფშე არ მომშორდებოდა იქ. ნომერი დატოვე ძმაო რა, გამიწიე მიდი უცებ მეჩხარე. რა გინდა რა? ჭო ეს მანქანა შენია? ჩემია მაგრამ ეს ტიპი მერე დატოვე ეგ დედამოტყნული ნომერი. ვა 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 იზვინი მაგრამ დაბრუნდა ჩემი მაგას. ვა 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 ჩემი ძმაკაცი დაბრუნდა თავის რამკებში. დობჩურია მოიხოდა მაღალ მასებში. მე რიცხვარს სისხლიანი კაი პლანები. ე რა და ვატირე საღო საღო ტოპჩის. ვა საღო ერთი დარტყმა ჩემ დედაში. ტოპჩის. წევიდეთ ბაზარში. წევიდეთ. ვა საღოლ ბიძი ჩემ დედ საღოლ ბიძი ვა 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 ერთი დარტყმა საღოლში ჩემ. მაპატიეთ ქალბატონო სიყვარული. მერე მზერის აპარება მკერდზე მორცხვათ. თუ ქვეყანა ჩალით არის დაფარული, იცით, წვიმის გადავლამდე არ ძღირს მოცდა. გამომყევით ამ თავსხმაში ოცნებების და თუ თქვენი თვალების არ მომერიდა იქნებ შევძლო შაგჩურჩულოთ მოფერებით ქალბატონო ბოდიშით და მყვარები ხართ. მაპატიეთ ქალბატონო სიყვარული. როგორც ცოდვა უნებლიედ ჩადენილი გამომყევით თქვენს ნაკვალევს თუ იკადრებს ტალახებით მოფენილი ქვაფენილი გზები ალბათ ბუბეებმა გადათელეს თქვენც ხომ თქვენთვის მიდიოდით თქვენი დარდით. ალბათ ფიქრობთ უმიზეზოდ გაგაჩერეთ უკაცრავად ქალბატონო შემიყვარდით. არაჩვეულებრივი საღამო იყო, ვალენტინ. როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა. შეუდარებელი ხარ, ვლადიმერ. ხომ არ მოვსვათ? სიყვარული გვაერთიანებს, ლამაზმანო. და უძახი სიმონ მკვლელი, იმიტომ არაფერ შუაში არ იყო სიმონ კაცი. ბიტკოინების რაღაცა ფლეშკის გულისთვის ძმაო. ადგა ბრატ სიმონ და გოუხვდი და შუბლი სიმონ. იცი შენ ეს რას ნიშნავს? ჩემი ფიზკულტურის მასწავლებელს ბრატ, კრისტალი კაცი სიმონ რო კაცი იყო ბაჭკა იცი, მაგარი კაცი. დაბრინჯ სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდი გარ? მიგიმეტნი ბრატ. მაგეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგიხარჯა ბრატ, ერთი პერედაჩა ბრატ. მევიდა ტოპე და წევიდა ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაროდა ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მასა გვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდი რამე გინა? მოდი აქ. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ გევიმართებით ჩვენ. ტოპე არასწორებს არ უტარებს არის ფაქტი. ასეა რა. შეთესლო ვაჟა ფშაველაზე რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრით? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა.